ბობ სორჯი ტკივილი გაურკვევლობა და განდიდება იობის წიგნის წინასწარმეტყველური ახსნა თავი პირველი ღმერთის გამოწვევა თუ უკვე დიდი ხანია ეს არ გაგიკეთებიათ გთხოვთ გადაიკითხოთ იობის პირველი ორი თავი ისინი აღწერენ ამ წიგნის ყველა მოქმედების წინა ისტორიას. იობი იყო ღვთისმოსავი და მდიდარი კაცი, რომელსაც ყავდა წვეულებების ფრიად მოყვარული ათი შვილი. შიშობდა რა თავიანთი შვილების სულიერ მდგომარეობაზე, იობი რეგულარულად აღავლენდა ხოლმე, სხვერპლს შესაწირავს ღმერთის წინაშე, რათა იმათი ცოდვები მიტევებულ ყოფილიყო. ღმერთმა მიაქცია ყურადღება იობის ღვთისმოშიშობას. პირველი თავის მერვე მუხლში ვკითხულობთ. დაუთხრა უფალმა სატანას, თუ შეგინიშნავს ჩემი მსახური იობი, რადგან არავინ არის მისი მსგავსი ამ ქვეყანაზე, ალალი, წრფელი, ღვთისმოშიში კაცია, ბოროტებას განრიდებული. ფაქტიურად ღმერთი იწვევს სატანას საბრძოლველად და აქ იობი გვევლინება განტევების ვაცად. და როცა ეს მოვლენები იწყებენ განვითარებას, იობმა არაფერი არ იცი ზეციური საუბრის შესახებ. მნიშვნელოვანია გამოვყოთ შემდეგი. ისტორია, რომელიც ეხლა გაიშლება თქვენს თვალწინ, ღმერთის ინიციატივას წარმოადგენს და არა სატანისას. თავიდან ბოლომდე ეს გახლავთ ღმერთის იდეის რეალიზაცია. ღვთიური ნიძლავი. სატანა ღმერთის სიტყვებზე, რომლებიც იობთან დაკავშირებით გამოითქვა, იძლევა მეტად ვრცელ პასუხს. არაა გასაკვირი, რომ იობი შენ გემსახურება, იგი ჭკვიანია, შენ მადლს უგზავნი მას, შენ მფარველობ მას, პასუხობ მის ლოცვებს. სულელი უნდა იყოს იობი, რომ დატოვოს ასეთი ხელსაყრელი მდგომარეობა, რაც მას უკავია შენი თანდასწრებით. მაგრამ არ იფიქრო ღმერთო, რომ იობი შენ გემსახურება იმიტომ, რომ მას უყვარხარ. მას არ უყვარხარ შენ ისეთი, როგორიც შენ ხარ. მას შენ უყვარხარ იმისთვის, რასაც შენ მისთვის აკეთებ. მას შენ უყვარხარ მხოლოდ იმ წყალობისთვის, რასაც შენ მისთვის გასცემ. და თუ შენ მე მომცემ უფლებას, მე შენ ამას დაგიმტკიცებ. მოხსენი მას შენი მფარველობა და დაგენიძლავები, რომ იგი შენ პირდაპირ დაგწყევლის. ღმერთი ამაზე თანხდება. კარგი, შევთანხმდით. წადიდა, დაამარცხე იობი. მე ვხსნი ჩემს მფარველობას მის სიცოცხლეზე და ჩვენ დავინახავთ ხარკი შენ მართალი. შეგიძლია შეეხო ყველაფერს, რაც მას აქვს, მაგრამ თავად მას ნუ შეეხები. აი ასე დანიზლავდნენ ღმერთი და სატანა იობთან მიმართებაში. პირველი რაუნდი. პირველი თავი, მუხლები მე-13-დან მე-19-ს ჩათვლით. წავიკითხოთ. ერთ დღეს, როცა მისი ძენი და მისი ასულნი ჭამდნენ და ღვინოსვამდნენ თავიანთი უფროსი ძმის სახლში, მივიდა მაცნე იობთან და უთხრა. ხარები ხნავდნენ და ჭაკივირები ძოვნენ მათ გვერდით და დაეცნენ შებაელები მათ და წაასხეს. მსახური ბიჭები კი მახვილით ამოხოცეს. მეღა გადავრჩი შენთვის ამბის მომტანი. ამის ლაპარაკში იყო, რომ მოვიდა სხვა და თქვა. ღვთის ცეცხლი ჩამოვარდა ზეციდან და გადაბოგა ცხვარი და მსახური ბიჭები და შთან თქა ისინი. მეღა გადავრჩი შენთვის ამბის მომტანი. ამის ლაპარაკში იყო, რომ მოვიდა კიდევ სხვა და თქვა. ქალდეველნი დაეწყვნენ სამრაზმად და დაეცნენ აქლემებს და წაასხეს ისინი მსახური ბიჭები მახვილის პირით ამოხოცეს. მეღა გადავრჩი შენთვის ამბის მომტანი. ამის ლაპარაკში იყო, რომ მოვიდა კიდევ სხვა და თქვა. შენი ძენი და შენი ასულნი ჭამდნენ და ღვინოსვამდნენ თავიანთი უფროსი ძმის სახლში და აჰა, დიდი ქარი ამოვარდა. ეძგერა სახლის ოთხსავე კუთხეს, ჭერი თავზე დაემხო ტყმაწვილებს და დაიხოცნენ. მეღა გადავრჩი შენთვის ამბის მომტანი. მაშასადამე, სატანამ მოკლა იობის მოსამსახურეები, წაიყვანა მისი ხარები, ვირები, ცხვრები, აქლემები და მერე თავად მისი შვილებიც დახოცა. მაგრამ იობის რეაქცია აბსოლუტურად წარმოუდგენელია. მან შემოიგლიჯა თავისი ტანსაცმელი, გადაიპარსა თავი და დაეცა მიწაზე ღმერთის წინაშე თაყვანის საცემად. იგი არ წყევლის ღმერთს, მაშინაც, როცა სატანამ იგი გაანადგურა. იობი ადიდებს ღმერთს. მუხლები მე-20-დან 22-ს ჩათვლით და ადგა იობი და შემოიხია სამოსელი და გადაიპარსა თავი და დაეცა მიწაზე და თაყვანისცა და თქვა: შიშველი გამოვედი დედის მუცლიდან და შიშველი დავბრუნდები იქ. უფალმა მომცა და უფალმა წაიღო. კურთხეული იყო სუფლის სახელი. ყოველივე ამაში იობს არ შეუცოდავს, ღვთის აუგი არ დასცდენია. მუხლი 22 ამტკიცებს იმას, რომ იობს არ შეუცოდავს პირველ რაუნდში, ასე რომ ჩვენ გადავდივართ მეორე რაუნდზე. მეორე რაუნდი. სატანა ეხება იობის ჯანმრთელობას. ღმერთი აგრეთვე ინიცირებს სატანასთან შემდეგ საუბარს. წავიკითხოთ მეორე თავის, მუხლები მე-3-დან მე-7-ს ჩათვლით.
და უთხრა უფალმა სატანას, არ შეგინიშნავს ჩემი მსახური იობი, რადგან არავინ არის მისი მსგავსი ამ ქვეყანაზე. ალალი, წრფელი, ღვთისმოშიში კაცია ბოროტებას განრიდებული. იგი კვლავ სიალალი დინახავს თავს, შენ კი მაქეზებდი მის წინააღმდეგ, რომ უმიზეზოდ დამეღუპა იგი. და მიუგო სატანამ უფალს, ტყავს ტყავის წილ, მაგრამ სიცოცხლის წილ ყველაფერს გაიღებს კაცი. აბა გაიწოდე ხელი და შეახე მის ძვალს და მის ხორცს, პირში თუ არ დაგიწყოს გმობა. და უთხრა უფალმა სატანას, აჰა შენს ხელთ იყოს, მხოლოდ მის სიცოცხლეს გაუფრთხილდი. და გავიდა სატანა უფლისაგან და შეჰყარა იობს საშინელი ქეცი ფეხის ტერფიდან თხემამდე. როცა ღმერთი იობს მეორედ ახსენებს, სატანა უარს ამბობს აღიაროს, რომ მან წააგო ნიძლავი, ამიტომ პასუხობს, არ არის ადამიანისთვის იმაზე მეტი მნიშვნელოვანი რამ, ვიდრე მისი ჯანმრთელობაო. მოხსენი მფარველობა მის ჯანმრთელობაზე და შენ გაიგებ, თუ რას ფიქრობს იობი შენზე სინამდვილეში. რამე თუ მას შენ არ უყვარხარ ისეთი, როგორიც შენ ხარ სინამდვილეში, მას შენ იმისთვის უყვარხარ, რომ შენ მას სწყალობ, შეეხე მის ჯანმრთელობას და იგი პირდაპირ დაგწყევლის. ღმერთმა უპასუხა სატანას, შევთანხმდით, შეგიძლია შეეხო იობის სხეულს, მაგრამ სიცოცხლეს ვერ წაართმევ მას. ნებისმიერ შემთხვევაში ღმერთი ადგენს საზღვრებს, რომელსაც სატანა ვერ გადალახავს. თუმცაღა სატანა მეტად გაწაფულია ტკივილის მიყენებაში, ჭეშმარიტება რომელიც ჯვარზე მოგვევლინა, იგი ნახულობს საშუალებებს მაქსიმალურად ტანჯვის მიყენებისა იობის სხეულზე და ამასთან არ კლავს მას. როგორ პასუხობს იობი ყოველივე ამას? მეორე თავის მუხლები მერვედან მიათეს ჩათვლით. და აიღო იობმა კეცის ნატეხი წყლულების მოსაქავებლად და ნაცარში ჩაჯდა და უთხრა მას მისმა ცოლმა, შენ კვლავ ეჭიდები შენ სიალალეს, დაგმე ღმერთი და მოკვდი. და მან უპასუხა, ერთი უგუნური დედაკაცივით ლაპარაკობ შენ, თუ სიკეთეს ვიღებთ ღვთისაგან, სიავე აღარ უნდა მივიღოთ? არც ყოველივე ამაში შეუცოდავს იობს თავისი ბაგით. შემდგომ ასეთ მდგომარეობაში მყოფ იობს ეწვევა მისი სამი მეგობარი, რათა გაიზიარონ მისი შეჭირვება, თანაუგრძნონ და დაამშვიდონ. ისინი იმდენად დამწუხრებულები იყვნენ იობის გაუბედურებული მდგომარეობით, რომ მის გვერდზე ისხნენ მიწაზე 7 დღეღამის განმავლობაში სიტყვის წარმოუთქმელად. 7 დღის დუმილის შემდეგ იობი გახსნის ბაგეს და გადმოღურის თავის ტკივილს. ამით იწყება დიალოგების სერია იობსა და მის სამ მეგობარს შორის, რაც წიგნის მნიშვნელოვან ნაწილს იკავებს, თავები მესამედან 31-ს ჩათვლით. შემდგომ ახალგაზრდა კაცის სახელად ელიუი გამოხატავს თავის აზრს, თავებში 32-დან 37-ს ჩათვლით. და ბოლოს თავი 42 მოგვითხრობს ისტორიას იობის აღდგენაზე და მის შემდგომ ბედნიერებაზე. მაშასადამე წიგნი იობი იწყება იმით, რომ ღმერთი პროვოკაციას უწევს ბრძოლას და თავდება იმით, რომ სატანა წაგებულშია. იობი არამარტო იმას ამტკიცებს, რომ ღმერთი უყვარს სუფთა გულით, არამედ მთლიანად გარდაიქმნება ამ პროცესის განმავლობაში და ზუსტად ეს გარდაქმნა წარმოადგენს ცენტრალურ თემას ყველაფერ იმისას, რასაც თქვენ მოისმენთ. მოდით ახლა შევეხოთ გასაღებს, რომელიც ხსნის ამ წიგნს.